Kanka çok güzel JavaScript işi de okut ilan var yoksa yoksa. Tamam video okutul şey aksın. İde ver object isteyips. Romal saris date. Anu tarihe biz objekti. Am objektis kanka kanka bir şey güzeliyor. Kanka bu bize kod arsepuli tarihi. Da dro. Magal tüstü şey okunat. Robert sa aksın. Erates object isteyip ya. Da eha şey okunat. İgi ve nairat. Magram erates magir ubrultun da uzarot. Date is sahel. Da uzarot. Var. Date-ից პირველი ასო იწერება დიდი ასოთი. ამით უკვე შევქმნით ჩვენ date object-ი. ეხა შეგვიძლია სათითაოდ ახალი date object-ის შექმნის გარეშე გამოვიძახოთ ეს ცვლადი, როდესაც გულისხმობთ date object-ს. ეხა შევქმნათ ცვლადი, რომელიც იძახებს საათებს დავარკვევთ. Var. Out საათები უდრის time წერტილი. საათი რო გამოვიძახოთ წერტ. Get hours. ნახოთ ეს თუ იმუშავებს. გამოვიდა ამ ეკრანზე, წესი უნდა გამოვიდეს ახლა 11. ანუ რა ვქენით აქ? შევქმნით ობიექტი, რომელიც არის date ობიექტი, date ტიპის ობიექტი. შემდეგ შევქმნით ახალი ცვლადი, რომელიც დავარქვით საათები. Da წინა ობიექტის სახელის მეშვეობით გამოვიძახეთ date ობიექტიდან საათის ღირებულება, რომელიც საათიც არის. Და ეკრანზე გამოგვიშლის ღირებულება. გავხსნათ. როგორც ხედავთ, გამოიტანა 11. Და უშოთ ახლა რო იყოს პირველი საათი შუა დღის გამოიტანა 13 საათს, რადგან 24 საათიან რეჟიმს იყენებს JavaScript. Უბრალო საათი შევქმნათ მინი პროგრამა, რომელიც უკვე გამოიყენებს წუთებსაც და წამებსაც. ამისთვის გვჭირდება რა თქმა უნდა შემდეგი ცვლადებიც. იგივენაირად თქვენით, უბრალოდ get hours, მაგერ წერთ get minutes, რომელიც არის მიიღე წუთები. და შემდეგ წამები. ეხლა ეს საათი არ ამუშავდება, თუნდაც აქ ყველა ცვლადი მიუთითოთ და რატომ? იმიტომ რომ ჭირდება ყოველ წამის გასვლაზე მოემატოს ჩვენ საათს წამი. ამისთვის შეგვიძლია გამოიყენოთ set interval-ი, თუ გახსოვთ, როდესაც slideshow-ს ავაწყეთ, სრული საათის საწყობის ვიდეო გაკვეთილში, იქ გამოიყენოთ set timeout-ი. მაგრამ როგორ განსხვავდება set timeout-ი და set interval-ი? Set timeout-ისგან განსხვავებით, set interval-ი ყოველ ჯერზე, რამდენ წამსაც მიუთითებთ, რამდენ მილისამსაც მიუთითებთ, იმდენჯერ გამოიძახებს იმ ფუნქციას, რომელიც შევქმნით. მაგრამ set timeout-ი მხოლოდ ერთხელ გამოიძახებს იმ ფუნქციას, იმ დროის შემდეგ, რასაც მიუთითებთ. მაგითო დაგვჭირდება loop-ის შექმნა, როდესაც slideshow-ს ავაწყეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში არ დაგვჭირდება loop-ის შექმნა, აქ უბრალოდ უნდა მიუთითოთ ფუნქცია, რომელსაც ახლა შევქმნით. შევქმნათ რაიმე ფუნქცია. დავარკოთ საათი. Და აქ ჩავწეროთ ეს ყველა კოდი. და შემდეგ ეკრანზე გამოტანაც აქ ჩავაგდოთ, რადგან ინტერვალის გარეშე არ გამოიტანოს არაფერი ეკრანზე. მაგრამ აქ მიუთითოთ hours, შემდეგ ორ წერტილი. შემდეგ წუთები. მიუმატოთ კიდევ ორ წერტილი. Seconds, წამები. და ამას უკვე მიუმატოთ ხაზის გადმოტანა. Set interval-ი, როგორც set timeout-ი, პირველად იღებს ფუნქციის სახელს, ხოლო შემდეგ დროს. რამდენ ხანში ერთხელ უნდა უშვას ეს ფუნქცია? პირველში ანუ წერტ ფუნქციის სახელს ძიმე და შემდეგ მილიწამს, რამდენ ხანში ერთხელ გვინდა, რომ ეს ფუნქცია გაეშვას. 1000 მილიწამი არის ერთი წამი. და ყოველ წამს გაეშვება ეს ფუნქცია, რაც ეკრანზე გამოიტანს საათს, წუთს და წამს. და რა თქმა უნდა, ყოველ წამში
დროს ერთი წამი ემატება, ამიტომ ყოველ გამოტანაზე ერთი წამით მეტი იქნება. ნახოთ ახლა თუ მუშაობს. და როგორც ხედავთ, დაიწყო წამების გამოტანა. აქ რომ მიგვეთითებინა set timeout, ინტერვალის მაგერ, მხოლოდ ერთხელ გავუშვებდა. მარტო ერთხელ გავუშვა. და როგორც აქამდე ვახსენე, slide show-ს დროს მაგითომ დაგჭირდა loop-ის შექმნა, ანუ ფუნქციის კოდის მეშვეობით შევძელით სურათების მოძრაობა timeout-ის მაგერ. Timeout-ი მხოლოდ დაგჭირდა იმისთვის, რომ ერთხელ გამოგვეძახებინა ჩვენი ფუნქცია. იმ წამების დაგვიანებით, რამდენი ხანიც გვინდოდა გაჩერებულიყო ერთი სურათი ეკრანზე. ანუ ეს არის date ფუნქცია და set interval-ი. ამიტომ ის შესულ რაღაც ახსენთ. ნაცასი საკმარისია დღეისთვის. თუ შეიძლება მოგეწონათ და გეხმართ, აუცილებლად მოეწონათ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მოგოლ შეხვედრამდე.